საპატრულო პოლიციამ დიდგორობაზე მიმავალი ქართული ოცნების სამარშრუტო ტაქსები თბილისში საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის მიზეზით გააჩერა. სამი სამარშრუტო ტაქსი, რომლებსაც ოცნების ახალგაზრდული მოძრაობის წევრები დიდგორობის აღსანიშნავად გადაყავდა, საპატრულო პოლიციამ საჯარიმო სადგომებზე გადაიყვანა. ახალგაზრდების თქმით, საპატრულო პოლიცია მათ ჯერ კიდევ ოფისებიდან აედევნა და მათი სამარშრუტო ტაქსების ნომრები დააფიქსირა. ცნობილია, რომ დიდგორში მიმავალი ქართული ოცნების ყველა სამარშრუტო ტაქსი ამ დროისთვის გაჩერებულია და ახალგაზრდებს დიდგორში ასვლის საშუალება არ ეძლევა. ეძლევა, თუმცა ახალგაზრდული მოძრაობის წევრები დიდგორში ასვლას ფეხით აპირებენ. მოვიდოდით გზანის ოფისიდან, ხედავდით რომ აქვს პატრულის მანქანები, შემდეგ გადმოვედით აქეთ, გაგვაჩერეს, როცა უთხარით რა შეათქო საქმე, ანუ რამდენის კამიც არისო რა, დაშვებულიო, იმაზე მეტი მგზავრი ხართო. კიდე ორი მარშრუტკით ვიყავით, ეხლა გავიგეთ რომ კიდე ის ორი მარშრუტკაც გააჩერეს, სახალხო დღესასწაულზე ავდიოდი დიდგორობაზე და არ უნდა ამთავრობას რომ ავიდეთ იქ და როგორც ახალგაზრდები და როგორც რავი პატრიოტები იქ ვიყოთ და ჩვენი ვალი მოვიხადოთ. მანევრირების წესების დარღვევაზე იქნა ავტომანქანა გაჩერებული. მანევრირების წესები ზოლიდან ზოლ. ზოლიდან ზოლში არასდროს გადასვლა. ეს მანქანები ყველა გაჩერდა საკასალო თემა რაღაც მიზეზი ხდება დღესდღეობით. უკანონო თვისებას გაუგზავნეს. რა კაი ის მიზეზი. კანონიერად არის ყველაფერი გადასვლა. ის ცოტა დარჩა არჩევნებამდე განთავისუფლდებით ამ წრეხისგან. სრულიად კანონიერად არის ყველაფერი. დიდგორის გადასახოვთან მობილიზებულია საპატრულო პოლიცია, ისინი დიდგორობაზე ასვლის მსურველებს დასწრების საშუალებას არ აძლევენ. პოლიციელების განცხადებით, მათ აქვთ ნაციონალური მოძრაობის მიერ გადაცემული ავტომობილების სიები და ღონისძიების დასრულებამდე ისინი სხვა მანქანებს არ უშვებენ. თუმცა პოლიციის კოალიციის მხარდამჭერები ფეხით გადაადგილდებიან, მიუხედავად ამისა პოლიცია არც მათ უშვებს. დიდგორის მიმართულებით გადაადგილების პრობლემა პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერს კახა კუკავასაც შეექმნა. ჩვენ ამ მასალას რამდენიმე წუთში შემოგთავაზეთ. ჩვენი გადამღები ჯგუფები მუშაობენ დიდგორის გადასახვევთან. დღეს დიდგორობა ღონისძიებები თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში დილიდან მიმდინარეობს და ღონისძიებებში მონაწილეობას ქვემო ქართლის 7-ვე მუნიციპალიტეტი მიიღებს. დიდგორის ველზე დაიდგმება 7-ვე მუნიციპალიტეტის სტენდები, გამოიფინება ხალხური რეწვის და ხელოვნების ნიმუშები. კიდევ რა ღონისძიებებია დაგეგმილი დღესასწაულზე? პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა თამარ გოგესაშვილი ისაუბრებს. ჩვენ ჩართვას მოგვიანებით შემოგთავაზებთ, ახალ კი განვაგრძობთ გამოშვებას.